Kalba to nebo, daba to nebo. Nika Harabice! მოგესალმებათ ნიკა არაბიძის შოუ. ისეთი მღელვარე კვირა გამოდგა, რომ დღევანდელ მონოლოგში გვექნება ხუმრობები საქართველოს წარსულზე, აწმყოზე, ისევ წარსულზე, ისევ აწმყოზე, მერე ისევ წარსულზე და მერე ისევ აწმყოზე. რა ვქნა, ვეღარ ვხედავ ამ ქვეყნის მომავალს და რა გავაკეთო, რა ვქნა. ქართული ოცნების ერთ-ერთი უმთავრესი დაპირება მაჟორიტარული საარჩევნო წესის გაუქმების შესახებ თვითონ ქართული ოცნების დეპუტატებმა ჩააგდეს. ამის გამო ყველა პოლიტიკური პარტია ივანიშვილის წინააღმდეგ გაერთიანდა. ვნახოთ ფოტო. როგორც ხედავთ, ერთმანეთის გვერდით დგანან ბოკერიები, სააკაშვილები, ბესელიები, ბურჯანაძეები, ნათელაშვილები, გუბაზები და სხვა. უყურე ფოტოს და არარა. არ გიხდება ეს ერთიანობა და მომკალეთები. გაერთიანებულმა ოპოზიციამ დაიწყო აქციები დევიზით ყველას მინუს 1. ირმაინაშვილმა მე მათემატიკაში სუსტი ვიყავი და ამიტომ ცალკე გავაკეთებ ჩემ აქციას. ასე განაცხადა. პროპორციული არჩევნების ჩავარდნა თურმე ძალიან განიცადა ბიძინა ივანიშვილმა. გული მწყდება, ასე რომ მოხდაო. ერთი მაღაზიამ მწყდება გული და მეორე საყდრის რუა აფეთქა ვიღაცა. პრინციპში ლოგიკურიც არის, დაწყდებოდა ბიძინას გული, აბა რა იქნებოდა? სპექტაკლი რო ჩავარდება, პირველ რიგში რეჟისორ წყდება გული. რა ამ საკონსტიტუციო ცვლილების ჩაგდების ინიციატორები იყვნენ თვითონ ოცნების მაჟორიტარები, რომლებმაც განაცხადეს: ჩვენ წინადგით შევხვდით ბატონ ბიძინასო, მაგრამ ვერ გადაგვარწმუნაო. ვიჯექით 1-3 საათი, მაგრამ მაინც ვერ დაგვითანხმაო. მერე ბატონი ბიძინაც შემოვიდა და იმან უფრო კარგად აგვიხსნა, ვიდრე სურათზე დახატულმა ბიძინამ. რა მაინც არაფერი გამოვიდა. ამ მოვლენებს წინ უძღოდა დიდი დაპირისპირება პარლამენტში. ირაკლი კობახიძემ ოპოზიცია სულ ბერბიჭაშვილები ეძახა. როცა მოგინდებათ, მაშინ ესვრით ილიასო. ბატონო ირაკლი, რატო დაადეთ პირდაპირ ხერი ბერბიჭაშვილს? ჯერ დაელოდეთ, გამოძიებთ. რა ვიცი, ყველაფერზე ამას იძახებდა. გედევან ფოფხაძე კი დაჩი ბერაიას დაუპირისპირდა. ყველა წმინდა სალოცავს ფიცავარ, მოგიხნავ როჟას. ეს ცოტა სხვა სიტყვებით უთხრა, მაგრამ რახან ბავშვებიც გვიყურებენ, მოდი იყოს მოგიხნა. მაგარი დაბნეული იყო ბერაია. ამ სიტყვების მერე აღარ იცოდა დაერტყა გედი ფოფხაძისთვის თუ პირჯვარი გადაეცა. ყველა წმინდა სალოცავს ფიცავარო და შეაგინა. მე მგონი, ამათ ღმერთიც თავისი საქმისთვის ჭირდებათ. თორემ ეკლესია გონიათ გასართობის ცენტრი, წვეროსანი ანიმატორები და მოსაწყენი გზეგზელი სიმღერები. სალომე სამადაშვილმა ოცნების დეპუტატებს ივანიშვილის გოშიები უწოდა. ამის გამო ზვიაძიძი გურმა უპასუხა: სააკაშვილის პუდელი რომ დაგიძახო, მოგეწონებაო? რას ზახ ბატონო ზვიად? ეგრეა, ვიღაცა გოშია, ვიღაცა პუდელი, თავარია დანარჩენე მარ დაკარგო თქვენი პოლიტიკური ჩიხუახუობა. ოპოზიცია პოზიციის გაუთავებელი დაპირისპირება ყელში ამოვიდა ირმანიაშვილს და კოლეგებს დაუძახა: გარეთ გადი და იგააკვიეთ საქმეო, აქ ნუ მოაწყვეთ ცირკიო. გეშლებათ კალბატონო ირმა? არა, გასაგებია რომ ორივე სასია მონოსანახავია, მაგრამ მაინც არ უნდა აგერიოთ ერთმანეთში ცირკი და მარიონეტების თეატრი. დიდი სხვაობა. მოკლედ, პარლამენტში ამან იმას რაღაც უთხრა, ამან აგინა, იმან იჩხუბა, მერე ამან დალეწა და აირია მონასტერი. ოღონდ რა თქმა უნდა, არა პირდაპირი გაგებით. ივანიშვილთან შეხვედრაზე მისულ კახი კალაძეს აქციის მონაწილეების წვენით დახვდნენ. გამოცდილმა დიპლომატმა ხალხის რეაქციას უცნაურად უპასუხა. ვნახოთ ვიდეო.
ხედავთ, შუა თითი უჩვენა. კიდე კარგი რომ კალაძე დედაქალაქის მერია, თორემ ისე ფეხბურთელი რო იყოს, მაგ ჟესტის გამო ხო გააძევებს. კალაძემ თავის გამართლებაც სადა, ჯერ თქვა შუა თითი ჩემ მეგობარს ვაჩვენეო და მე თქვა დაცვის წევრს ვაჩვენეო. ახლა მერიაში ტენდერია გამოცხადებული, თუ ვის უჩვენა კალაძემ შუა თითი. აბა თვითონ ვერ შემოყალიბდა და როგორც იცით, კინოთეატრებში გავიდა ქართულ-შვედური ფილმი ორი მამაკაცის სიყვარულზე და ჩვენ ვიცეკვეთ. ამას ბუნებრივია დიდი პროტესტი მოყვა ქართული მარშისა და ლევან მასაძის ლეგიონისგან. გამოდით ხალხო, ქართულობას გვართმევენო. მან აქციები გამართეს კინოთეატრებთან და ფილმის შტეფსელიდან გამორთვითაც იმუქრებოდნენ. თუმცა ეს ვერ მოახერხეს და რომ კითხეს რატო ვერ გამორთეთო, უპასუხეს ისე ეროტიკულად იყო შერჭობილი ვილკა შტეფსელში, რომ იმას ხელს მე ვერ მომკიდებ. მეორე დილით, სხვათა შორის მეორე დილით, გავიარე კინოს წინა ეს წართმეული ქართველობის ნაფლეთები, ისე იყო მიყრილი, მოყრილი, ნაკუწა, ასაცხობად აღარ ვარგოთ. ლევან მასაძემ ჟურნალისტებს უთხრა, პოლიციელი სახეში მიღიმოდა და ამ დროს წვეტიან ფეხსაცმელს მირტყამდა წვივებშიო. მოკლედ, იმ დღეს ძალიან ცუდი დღე ჰქონდა ბატონ ლევანს. კინოში გული ადგინეს, კინოსთან წვივები. ლევან მასაძემ და მისმა თანარაინდელებმა პოლიტიკური პარტიის შექმნა დაანონსეს. არჩევნებში კენჭს ვიყრითო, გადავრევს ეს კაცი. სანამ აღიარებდა, რომ ბიზნეს კაცი იყო, მანამდე გამოიყო ბიზნეს. ეს მე ასე მე არ მინდა. განსაკუთრებული ყურადღება დაიმსახურა აქციის ერთ-ერთმა ემოციურმა მონაწილემ. ეს ვიდეო ვნახოთ. დღეს ეს ფილმი თუ გავიდა, მე ცოცხალი სახლში არ წავალ. და არ გო სად გადის? გადის კინოთეატრში. აუ გავი, გადისო კინო ხალხო. ო და თქვენი დედა ფილმის გასვლის შემდეგ რა უნდა ექნა ამ კაცს? პირობა ჰქონდა დადებული, სახლში ცოცხალი არ მივალო. თავსაც ხوار მოიკლავდა. ამიტომ სახლში კი მივიდა, მაგრამ ისე მივიდა, რომ ვერ ეცნო. ეს ვიდეოს ნახოთ. მოკლედ, კაცს ფილმის გამო საკუთარი სიცოცხლე ასე გაეწიროს, პირველად ვნახე. რო დაადო მაკრატელი თმებს, რო გადაჭრა და რო გაასხა სისხლმა, ბეწვე მიუსრო სასრაფო. შეგაი კაცო, კიდე ფილმს აპროტესტებ? ხო ყედავ, რა კარგი საქმე გაგიკეთე მაგ ფილმმა? გრძელი თმები შეგაჭრევინა, კივილს გადაგაშვიედებ, შვენიერი ვაჟკაცი დაგაბრუნდა სახლში. ბიძინა ივანიშვილმა ინტერვიუში საკუთარი წარსული გამოიგონა და თქვა: მოსკოვში რო ვსწავლობდი, აბიტურიენტებს ვამეცადინებდი ფიზიკა-მათემატიკაში და ეგ იყო ჩემი ერთადერთი შემოსავალიო. მეც არ გამიკვირდა, საიდან ამდენი ფული? აბა, რუსული ბანკი და გაზპრომით რას იშოვიდა ამდე? ე, აბიტურიენტებს ამზადებს აგერ. გურბე, ჩეჩკივით მოდის ფული. ხედავთ, ჯერ ამზადებდა, მერე ლექტორი გახდა, მერე პრორექტორი, ახლა უკვე აკადემიკოსია კაცი. მოკლედ ხალხო, კარგად უნდა მოემზადოთ 2020 წლის ერთიანი ეროვნული არჩევნებისთვის. უნარებში რო არ ჩავიჭრა. პატიმრობაში მყოფმა ირაკლი ოქრუაშვილმა იუსტიციის მინისტრს თეა წულუკიანს საჩივრის წერილი გამოუგზავნა. ციხეში 1 კილოგრამი მოხარშული ხორცი 59 ლარი ღირსო და რა ამბავია, ბიზნეს ააჭერით ბარკალიო? ით მომინდობა ბიჭმა, ბიზნეს ბარკალი 59 ლარი. ჯერ ბრაზილიური გაყინული ბიზნა გვარ გონია. ზემოიმერეთ ეს სოფლისა, ერთზე გაზდილი. ბურდებს. გერმანიის გაერთიანების იუბილეზე საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა სიმბოლურად დაანგრია ბერლინის კედელი. ვნახოთ ვიდეო.
ისე მართლა ასე არ ჯობია თქვე კაი ხალხო? ხან კედელი ანგრევინეთ, ხან ლურსმარი დააჭედებინეთ, ხან არბენინეთ, თავარია არალაპარაკო და დანარჩენ მიუშვით მიზნებას. სხვათა შორის ალბატონო სალომე ერთმა ჩვენმა პრეზიდენტმა დაანგრია თავის დროზე ბერლინის კედელი და რაღა მაინც და მაინც იმას ბაძავ. მანამდეც უკეთესი გვყავდა და იმის შემდეგაც რა ჩაცივდი იმერს. დაანებო თავი. ისე მართლაც რა სიმბოლურია რა, ბერლინის სიმბოლურ კედელს სიმბოლურად ანგრევდა საქართველოს სიმბოლური პრეზიდენტი. ერთადერთი ურო იყო ნამდვილი მართლა. რა გავაკეთო ხალხო, მოკლედ მე არ ვიცი. პარლამენტში ჩხუბია, კინოთეატრებში ჩხუბია, საპატრიარქოში ჩხუბია. მოკლედ ისეთი უცნაური ქვეყანა ვართ, რომ ყველაზე მშვიდი ვითარება კონფლიქტის ზონაში ხვ. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დღევანდელ შოუს მუსიკალურად აფორმებს ჯგუფი ფრედსაიდი დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელები.